აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობაში აფხაზეთიდან დროებით დევნილი მოსახლეობისთვის ამოქმედდა ცხელი ხაზი 153. ამის შესახებ აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარე ლევან გალობლიშვილმა მთავრობის სხდომაზე განაცხადა. ყურადღება გამახვილდა რეგიონებში მოსახლეობასთან შეხვედრის შემდეგ მიღებული ინფორმაციების საფუძვლიანი შესწავლის და შემდგომი ოპერატიული რეაგირების აუცილებლობაზე. აღსანიშნავია, რომ ცხელი ხაზის ნომერზე 153 დაკავშირება უფასოა და შესაბამისი ინფორმაციის მიღება უკვე აფხაზურ ენაზეც შესაძლებელია. დღეიდან ამოქმედდა ცხელი ხაზი 153, რომელიც არის უფასო და ნებისმიერ ჩვენს დროებით დევნილ მოსახლეს შეიძლება ინფორმაციის მისაღებად დარეკონ აღნიშნულ ნომერზე. მთავრობის სხდომაზე განვიხილეთ დღის წესრიგით გათვალისწინებული საკითხები, ვისაუბრეთ სამომავლო სამოქმედო გეგმაზე, მათ შორის პროგრამების ფარგლებში ბიუჯეტის დამატების საკითხზე, აგრეთვე კომპაქტურად ჩასახლებული დროებით დევნილი მოსახლეობის საჭიროებებს.